Da, gegmaze shejerdeba opozitsia or shabatamde. Konkretuli nabijebi utsnobia martuli gundis oponentebi lelosofishi ikribebian. Ert-erti mtavari strategia rats archeuli aqt aris protesti. Agnishtultan dakavshirebit Nika Gvaramiam socialuri kselit karvebis moziebats daiqo. Natia Kenkhadze guerteba am temit akhla pirdapir etershi. Natia gismet. Viza ce n-a xavem copiii opoziției să coordoneze. Și apoi romel zilele să cartu o sopișiari. Când tău se bolită să dați suna gai martos trei să gămos. Dar nu se bolișe xodra diplomatiul corpus. Dar gogratul advins armoat gres diplomatiul corpus este mediștui samet abzari sus nu bine amaze politicuri drebi. Arsa obrobe tun sampo pe nimasrom. Ce sus xol partner obs miatu dean im concret un tket se bolă obs romul zet stit musu coerti cu ira sa obrobs. Opoziția tket se bolă obs im bral de bise să xebrom nis mihaduitat arciune bica albda daxel supe მიიტაც ოპოზიციური პარტიების ხმები. ოპოზიციაში ამბობენ რომ მათ ისედაც მჭიდრო კონსულტაციები და კავშირი აქვთ დიპლომატიურ კორპუსთან და ეტაპობრივად მათ გარკვეულ ფაქტების შესახებ ინფორმაციას აწუდნენ, თუმცა სწორედ დღეს საღამოს გეგმავენ ისინი რომ მათ თითქმის გაასაჯაროვონ ის მტკიცებულებები, რომელიც ხელთ აქვთ. Რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, შეიძლება ითქვას, რომ ამაზე იგივე არის ცნობილი, რაც გუშინ საღამოს, როდესაც მთელი დღის განმავლობაში საზოგადოება ოპოზიციის მხარდამჭერები ელოდნენ ოპოზიციისგან ერთობლივი გეგმის წარმოდგენას, თუმცა ამ გეგმის გაჟღერება გადაიდო ორ შაბათისთვის აქციის ფორმატში და არც დღეს უსაუბრიათ აქ მოსულ ლიდერებს. გეგმის დეტალების თაობაზე გვითხრეს მხოლოდ ის, რომ ეს გეგმა მოიცავს მთელ რიგ მიმართულებებს, მუშაობას დიპლომატიურ კორპუსთან და მოთხოვნას საერთაშორისო შორისო გამოძიების თაობაზე და ასევე პროტესტს ქუჩაში, როგორც აღნიშნეთ დღეს კოალიციის ცვლილებისთვის ერთ-ერთმა ლიდერმა კარვების მობილიზებისკენაც მოუწოდა საკუთარ მხარდამჭერებს, თუმცა უნდა ითქვას, რომ ოპოზიციის ნაწილს ამ იდეასთან დაკავშირებით რაიმე შეთანხმებული გეგმა არ აქვს და ისინი ამბობენ, რომ ეს საკითხი საერთო ოპოზიციურ ფორმატში არ განხილულა, თუმცა ანონსებენ იმას, რომ პროტესტი ქუჩაში აუცილებლად იქნება მათი გეგმის ნაწილი და ეს პროტესტი იქნება საკმაოდ მწვავე. Штаბი შექმნილია ჩვეულ სამუშაო საგანგებო რეჟიმში მუშაობთ ყველა მიმართულებით ორშაბათ 7 საათზე გელოდებით ყველა აქციაზე. დღეს 6 საათზე ეს უკვე იქნება დიპლომატიურ კორპუსთან შეხვედრა, სადაც ჩვენ წარვადგენთ არჩევნების სპეცოპერაციის უпроსორად ყველა კომპოზიციას და კომპონენტს, რომელიც განახორციელა ქართულმა უცნებამ. ამ არჩევნებს აღიარება არ ექნება. ძალიან ცალსახაა ფაქტები, რომლითაც მოხდა ამ მომჩევლის ნებაზე ტოტალური კონტროლი და მონაცემების გაყალბა. ჩვენი ერთიანობა არის, რა თქმა უნდა, ჩვენი გეგმის უმთავრესი ნაწილი. ჩვენთვის მნიშვნელოვანი ოპოზიცია იყოს ერთიანი ამ არჩევნების ლეგიტიმაცია არ აღიაროს და არ შევიდეს პარლამენტში. ეს საკითხი არის შეთანხმებული. Були არის გვაქვს ძალიან მჭიდრო კოორდინაცია ყველა სხვა საკითხზე. Აღნიშნულოვანია ის, რომ მივაწოდოთ რაჭირო მეტი ინფორმაცია დიპ კორპუსს, საერთაშორისო პარტნიორებს, რათა გაგრძელდეს არ აღიარება დასავლეთის მხრიდან, რათა ინიცირდეს ეს ინიცირებული საერთაშორისო გამოძიება ამერიკის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ გაჟღერებული შედგეს ევროკავშირის ამერიკის თანამშრომლობით და რათა ამავე მიმართულების გაგრძელებით ჩვენ მივახციოთ ახალ არჩევნებს, რომელსაც ჩაატარებს საერთაშორისო ადმინისტრაცია. ჩვენ მუშაობთ სამი ძირითადი მიმართულებით. Პირველი ეს არის პროტესტის ორგანიზება და საზოგადოებრივი ზეწოლის გაძლიერება, მეორე ეს არის დარღვევების მოგროვება და კონსოლიდირება და მესამე არის ჩვენს პარტნიორებთან უწყვეტი კომუნიკაცია იმ მიმდინარე მოვლენებზე, რომელიც აბსოლუტურად ყველას გვეხება მიტაცებული არჩევნებიდან გამომდინარე. შესაბამისად, ამ სამი მიმართულებით მუშაობთ ინტენსიურად, ჩვენს პარტნიორებთან, რომლებსაც ყოველდღიურად წარუდგენთ ძალიან მძიმე ფაქტებს იმ დაყავების და ფალსიფიკაციის, რომელსაც ჰქონდა ადგილი 26 ოქტომბრის არჩევნებზე. კარვებთან დაკავშირებით განცხადება თუ გვარამიამ გაავრცელა, უნდა გითხოთ გვარამიას კარვებთან დაკავშირებით მისი განცხადება რას ნიშნავს, მე არაფერი ვიცი კარვების შესახებ. Martul partiei care a scăzut pe rom opoziției și arsebul de abneul de la Israel, mat cu cine vrea să rudă gine să se cadă pe scăg mata gada, va te scăg mis gasa geroeba, met cu lepsi mazero, mare na irim, că ce de pacte, bim atom de la psarga, cine a arcele pe arsebul de argo, pe tanda ca și de bita vara, de pe rom vrea să treacă în dulce, hotra să mă ahar, hebe nisini diplomate, să rame concretul informația ți-a rudă gine în gaum din arichita, rome si informația obralot. Arakt, da, martul partiei și a scăzut pe rom imponzero de sați opoziția, sarga, cine argument, evident, că ce volebebi, matraime ședex, urți cuci protest, nimă udans.
Tu vinme să acum steluba da surul, pentru că scuva nașe areulul pașemoi tânăs, talent steba, emi dorom. Rugor ce să vom se organizi, însă cartoli halte da, chiar și supleba, neirtat cauar, from ar da ușurat, nu este scuva nașe, areulul pașemoi tânăs steluba tski. Da, ce să vom se vinme tu gaiul, sau cola pe scuși, da, am supleba steluba ikneba, rat cauunda, anul își parc lepși, ce să vom se organizi, gana por steluba, ce să vom se cumedeu. Zamitom, talent, hot, chvelas, adamia, nepsul lebi ce de Arian im propagativ scorpiu romanța tațimăzrobis televizie bi da partie bi stilobeno tapsmohpeno cartul tapsmoh tapikner tu viz guvertis scanan așeaz luaro tatgner da armii gon monațileoba im areulubași romelis asesurs magalitat nica guaramias nica melias tu națimăzrobis hoac aromatgenus realoba aris șemzaravi politicuri șemzaravi aris am adamianebistuis ar șeuzliat rom erti concretului facti mai izda sahelon dargoevtan dakavshirebit da șesavamisat rodesat dargoevi ar arsebobs Amis gasa protestabil, gigmat, bunebaši, veri arsebs, amito bučirt, raimist, kma, amito matsilo bendro, sahe šeinarčun, magam, rasahe šeinarčun, bazė, saubor, rasas, matyvė, pardam, čia rebi lansal. Karavi, aršvelis, kicebuleb, karavi, ar kicebuleb. Sama seta se chmis galbim, kicebuleb, rogušėlė, bai, kus karavi. A esu, kai, skvadruva. Batonul nicada, su hoela sa ubne, miamas. Karavi, tu gine, sakuta rezoșite, sakuta ric, karmi domoși, da, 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 zine, trați gnebaut. Magram, ca albeba sunt, dacă aș fi rebulim, ce se bule, bebi, America ți geubne bat, euro ca și ric geubne bat, eutodiri ți geubne bat, tu gapt, mi brzandit, ta arat genetic. Imitom rom, mi sinit, mă utodeben, gamut zieba srom, ne bismeri harozigos, gamut ziebul. Și să vă amisat, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ როდესაც შენ მტკიცებულების მიტანის ნაცვლად ალბებასთან დაკავშირებით კარვის გაშლას ითხოვ, ნიშნავს, რომ დამთავრებულია შენი საქმე. Უბრალოდ უნდათ როგორც ჩანს, რომ თავის ამომრჩევლებს უთხრან, რომ აი რა გავაკეთო, ეხა კარავიც კი გავშალე და არ გამომივიდა არაფერიო და მერე წავიდნენ საახალწლოდ დაიძინებენ და ისე მერე შემოვლენ პარლამენტში. Opoziția este tremendeli gegmata samzadisi care ucapșirdeba șehodras diplomatiul corpusului rogorskit hait romelit sakt romet saatse sa koordinatio shtabshi echanishnoli. Madloba Natia, Natia Kenkadze, opirda pireterșim.